ქათამი, თაგვი და იხვი ეზოში მიწას ქექავდნენ. ქათამმა პურის მარცვალი იპოვა. შეხედეთ, შეხედეთ, პურის მარცვალი ვიპოვე. თუ წავიღებთ წისქვილში და დავფქვავთ, ხაჭაპური გვექნება. ვინ წაიღებს? მე არ წავიღებ, თქვა თაგვმა. არც მე, თქვა იხვმა. მაშ მე თვითონ წავიღებ, თქვა ქათამმა და წაიღო. ვინ მოიტანს ფქვილს? იკითხა ქათამმა. მე არ მოვიტან, თქვა თაგვმა. არც მე, თქვა იხვმა. მე თვითონ მოვიტან, თქვა ქათამმა. ვინ მოიტანს წყალს? იკითხა ქათამმა. მე არ მოვიტან, თქვა თაგვმა. არც მე მოვიტან, თქვა იხვმა. კარგი, მე თვითონ მოვიტან, თქვა ქათამმა და მოიტანა წყალი. ვინ მოზელს ცომს? მე არ მოვზელ, თქვა თაგვმა. არც მე, თქვა იხვმა. მე თვითონ მოვზელ, თქვა ქათამმა. ხაჭაპურს ვინ გამოაცხობს? იკითხა ქათამმა. მე არ გამოვაცხობ, თქვა თაგვმა. არც მე, თქვა იხვმა. კარგი, მე თვითონ გამოვაცხობ, თქვა ქათამმა და გამოაცხო. ვინ ჭამს ხაჭაპურს? მე, თქვა თაგვმა. მე, თქვა იხვმა. უკაცრავად, ხაჭაპურს მე თვითონ შევჭამ, თქვა ქათამმა.